წმინო არის კოაბიტირებული სამართალი და კოაბიტაცია მათთან. აქ ხალხი მოსულია ისთვის, რომ სამართლიანობა აღდგეს. ეს წერა, მე ვლაპარაკობდი, ძალიან ისეთი მაგისი თემა, ამიტომ ისე უნდა აღდგეს სამართლიანობა, რომ ის დამნაშავე ვინც არის, ისინი არ დავსაჯონ. თქვენ წარმოგიდგენიათ, რამდენი საქმეა შესული, რამოდენიმე ათეულია გასულით საქმეა, ეს ყველაფერი დროში იწელება. როგორც ბატონმა გიორგი მარგველაშვილმა ბრძანა, 27 ოქტომბერს კოჰაბიტაცია დამთავრდება. მაგრამ მე ვამატებ ამას, რომ სიცოცხლიანი კოჰაბიტაციაში არასოდეს არ იყო შესული. ყველაფერი ისე იქნება, როგორც ამას სამართლიანობა მოითხოვს. და სოსო ჯაჭვიანი არასოდეს არ შეეგუება უსამართლობას. აქ ეხლა უამრავი იმ გარდაცვლილი ახალგაზრდების სული ტრიალებს. ამიტომ ხალხი ყოველთვის არის მართალი. ეს დღევანდელი აქცია იყო ხალხის მოთხოვნა, ამოჩვენეს 5-6 თვეა, მოდია ჩვენთან რომ შედა ითვლიდეთ ამას, ვიდრე პრობლემაა ახალხენის უფლებას და კომუნიკაციაში. არჩევნები და არჩევნები და ავიწყდებათ მერე ხელისუფლების ამორჩეველი, აი გადავიხედოთ ის და დღევანდელი თარობა და საზოგადოება და ამორჩეველი ყოველთვის არის შუაზე გამოყენებული არჩევნების შემდეგ. და ეს ამას ვეღარ იტანს ხალხი, ვინაიდან ეს ხელისუფლება მართლა არის ხალხის მომავალი ხელისუფლება და ითხოვს სამართლიანობის აღდგენას, აუცილებლობას და იმ დანაპირების ასრულებას, რომელიც დანაპირების დაპირდება ხალხს საქართველოს აღმოჩენას. ეს იყო პირველი სამართლიანობის აღდგენა 25. ჩვენ ყველა ვიცით, რომ როგორ რეჟიმის პირობებში ცხოვრობდით და 25000 ამდე საჭიროა შეტანი და არც ერთი საქმე არ არის მიყვანილი ბოლოს. მართლიანობის აღდგენა ნიშნავს ორი ადამიანის დაკავებას და პასუხისგებაში მიცემას, თუმცა არც ბაჩოახელაია და არც ვანომერაბიშვილი ბოლომდე პასუხისგებაში მიცემულები არ არიან. სამართლიანობის აღდგენა ნიშნავს იმას, რომ გასამართლდეს და დაისაჯოს თვითეული ის ადამიანი, ვინც არ ბევდა, აუბედურებდა თვითოულ ჩვენთანაც იმ მოქალაქეებს, ვინც არ ვიყავით წლების მანძილზე და ვიბრძოდით იმისთვის, რომ სააკაშვილის რეჟიმი გასამართლებულიყო. საზოგადოება იმდენად იყო დაწეხლული, გაწამებული ამ წლების მანძილზე, გაუბედურებული, ქონებაწარმოებული, უსამართლოდ დასჯილი, ნაწამები, გაუპატიურებული, გაუბედურებული. და აი ვინც მთავარი ფიგურები იყო და ასრულებდა აი ამ დავალებას პირველი კაცისგან, ყოველსი ამბობენ რა, პირველი კაცი წვეთ და ყველაფერს. ეს პროკურორი იქნება თუ სხვა მნიშვნელო ფიგურაა. მან რომელმაც შეასრულა ეს საშინელი დავალება, თქვა დავალება, და მან გამოიჩინა კიდევ უფრო მეტი ინიციატივა და საშინელებები დაუმატა და დასაჯა მართალი ადამიანი, ის დღეს ახალმა ხელისუფლებამ არ უნდა გააჩეროს იმ თანამდებობაში. არაერთი ასე ცნობილი პროკურორი, ცნობილი მოსამართლეო, თუ ისეთი პიროვნებები, რომლებიც ცნობილია გაზეთებითაც, ტელევიზიიდან ინფორმაცია საზოგადოებას ეწოდებოდა, თუ ესენი მართლა დამნაშავენი არიან, ისინი არ უნდა მუშაობდნენ იმ თანამდებობაში. აი ამას მოითხოვს საზოგადოება. ცოტა ხნით მაინც გამოვიდეთ, უბოძის არ მოიხდის ეს ადამიანი და მაინც გადააკეთეთ. მოთხოვრებო! ხანი და იმოცე! ბატონო მდიხარ უსაქმურო! ისევ